პრემიერ-მინისტრმა ბრიტანეთში ვიზიტის ფარგლებში ინვესტორებსა და საბანკო სექტორის 150-მდე წარმომადგენელს უმასპინძლა გიორგი კვირიკაშვილმა ჯორჯია ინვესტ დეი ფორუმზე სტუმრებს საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემო გააცნო. საქართველოს როგორც რეგიონული ჰაბის ფუნქცია იყო ერთ-ერთი საკითხი ანალიტიკურ ცენტრ ჩეთმ ჰაუსში გამოსვლისას. გიორგი კვირიკაშვილმა საგარეო კურსის უცვლელობასა და ასევე რუსეთთან ურთიერთობაზეც ისაუბრა. დღესვე პრემიერმა თქვა, რომ ინგლისურ ენაში არის ორი სიტყვა, რომელიც ადასტურებს, რომ ოცნების ახდენა შესაძლებელია და ეს სიტყვებია ლესტერ სიტი, რომელიც ფეხბურთის სამყაროსთვის მოულოდნელად წელს პრემიერ ლიგის გამარჯვებულია. პრემიერის ვიზიტის მეორე დღის დეტალებით ანა ბროლაძე ლონდონიდან. ბიზნეს ფორუმს, რომელსაც დიდი ბრიტანეთის ინვესტორთა 150-მდე წარმომადგენელი ესწრებოდა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა წარადგინა პრეზენტაცია საქართველოში არსებული მდგომარეობის შესახებ. დაინტერესებულ პირებს გიორგი კვირიკაშვილმა მიაწოდა მონაცემები, თუ რა მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში ინვესტიციების კუთხით, რამდენად მარტივია საქართველოში ბიზნესის კეთება და რომ ჩვენი ქვეყანა რეგიონში არის ერთ-ერთი მოწინავე სწორედ ბიზნესის კეთების კუთხით და რომ ამაზე მეტყველებს არაერთი საერთაშორისო კვლევის შედეგები. დღევანდელი შეხვედრა ორგანიზებული იყო საქართველოს საპარტნიორო ფონდის მიერ, როგორც ფონდის ხელმძღვანელმა გიორგი პერტაიამ აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრემიერ-მინისტრი უშუალოდ და პირადად არის ჩართული ინვესტორებთან შეხვედრის პროცესში, აწვდის მათ ზოგად ინფორმაციას, უკვე საპარტნიორო ფონდი კი მუშაობს კონკრეტულ პროექტებზე და არწმუნებს ინვესტორებს, რომ თანხები ჩაიდოს კონკრეტულ პროექტებში. დღევანდელი დღე ძალიან კარგად აჩვენებს იმას, რომ ბრიტანელ ინვესტორებს ძალიან დიდი ინტერესი აქვს საქართველოს მიმართ. ისინი მზად არიან ჩვენაირი ტიპის ქვეყნებში ფული ჩადონ, სადაც უფრო მეტი მოგების მოლოდინი აქვთ, ვიდრე იგივე ბრიტანეთში. საქართველო ამ შემთხვევაში განხილული აქვთ მათ, როგორც ლიდერი ქვეყანა, ასეთ ბაზრებს თუ ავიღებთ მთლიანად. საქართველოს 2016 წელს დატვირთული დღის წესრიგი აქვს. ეს ნაწილობრივ განპირობებულია პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობით, ნაწილობრივ დაგეგმილი არჩევნებითა და ასევე ვარშავის სამიტით. ეს ყველაფერი კი ბევრ შესაძლებლობას იძლევა. დიდი ბრიტანეთსა და ლონდონის მხრიდან საქართველოს უკვე დიდი მხარდაჭერა აქვს, თუმცა ყოველთვის საჭიროა მეტი. ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი მაღალი თანამდებობის პირები მოდიან აქ და იმ ადამიანებს ხვდებიან, რომლებიც საქართველოს შესახებ უკვე ისედაც ძალიან ინფორმირებული არიან, თუმცა უფრო მეტის გაგება სურთ. ამ ადამიანებს ეძლევათ საშუალება ქვეყნის წარმომადგენელს კრიტიკული კითხვები დაუსვან. თუ 5 წლის წინათ, 6 წლის წინათ საქართველოს ესე თქვათ მარკეტინგი იყო საჭირო, როგორც რისკის ფაქტორის შემცველი რეგიონის ერთ-ერთი ქვეყანა, დღეს ამაზე საუბარი არ არის. ჩვენ ინვესტორებთან პირდაპირ საქმიან წინადადებებს განვიხილავთ, პირდაპირ კონკრეტულ პროექტებს განვიხილავთ. ეს დიდი მიღწევა. ეს უნდა იყოს ამაში ჩართული, რომ მიხვდე ელემენტარულად უკვე რა ენით ელაპარაკები და რა პროგრესი განეცადა ქვეყანა. ლონდონი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია იმ კუთხით, რომ ინვესტიციების მოზიდვა შეიძლება. ერთი, მეორე ძალიან კარგია, რომ პრემიერ-მინისტრი ძალიან ბევრ ასეთ შეხვედრას აწყობს კონკრეტებების განმავლობაში და შეძლების დაგვარად ვთქვით, რომ ამაში მონაწილეობა მივიღოთ. მესამე, ნუ ახლა რაც არ უნდა წავიდეთ, ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ჩვენი ჯგუფსა პრეზენტაციები და ყოველთვის გვაქვს იმის საშუალება, ყოველთვის გვაქვს იმის სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი ინვესტორი მოიწიოთ საქართველოში. ქვეყანაში არსებული საინვესტიციო გარემო, ეკონომიკური მდგომარეობა იყო ერთ-ერთი მთავარი აქცენტი პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლის დროს ანალიტიკურ ცენტრ ჩეთმ ჰაუსში. გიორგი კვირიკაშვილი ანგარიშში წარსდგა საექსპერტო წრეების, ანალიტიკოსების, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელთა წინაშე და ხურულ შეხვედრაზე მთავრობის ხელმძღვანელმა ისაუბრა ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე, მიმდინარე რეფორმებზე, მოახლოებულ არჩევნებზე. ერთ-ერთი მთავარი აქცენტი იყო საგარეო პოლიტიკა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ქვეყნის საგარეო პრიორიტეტები ევროინტეგრაცია და ეს კურსი არის უცვლელი და ეს ქართველი ხალხის არჩევანია, რომელიც არაერთ გამოკითხვაში დაფიქსირდა. მთავრობის ხელმძღვანელმა ისაუბრა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებაზეც, თუმცა აღნიშნა, რომ დიალოგი და ეს პოლიტიკა, ახალი პოლიტიკა რუსეთთან არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა შეიცვლის ევროპულ კურსს. გარდა ამისა, მთავრობის ხელმძღვანელმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ მდგომარეობაზე და აღნიშნა იმაზე, რომ მაგალითად სამხრეთ ოსეთში დაგეგმილი ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი რუსეთთან მიერთების თაობაზე არანაირ საერთაშორისო ნორმაში არ ჯდება. ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ რაც შეიძლება კონსტრუქციულები რუსეთთან, თუმცა ჩვენი მთავარი სტრატეგიული მიზნებია ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების გათვალისწინებით. სამწუხაროდ პოლიტიკურ განზომილებაში რუსეთი ამავე ნაბიჯებით არ პასუხობს. ჩვენ გვესმის შემაშფოთებელი განცხადებები სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ლიდერებისგან რუსეთის ფედერაციაში შესვლასთან, რეფერენდუმის შესაძლო გამართვასთან დაკავშირებით, რაც სრულიად ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართალს. We are approaching Warsaw summit this year.
This is a NATO summit. NATO summit-ზე ველით საქართველოს მიერ NATO-სკენ მიმავალ გზაზე მიღწეული პროგრესის აღიარებას. ყველას ვინ საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიზნებთან დაკავშირებით სპეკულაციებს ეწევა, სულს დაუდასტურო, რომ ეს არის საქართველოს მოსახლეობის ნება, რომელიც მათ არაერთხელ გამოხატეს. მომავალში მე ვხედავ ერთიან და აყვავებულ საქართველოს, რომელიც ამაყობს ევროკავშირისა და NATO-ს წევრობით. ხედავ მომავალს, რომელშიც ჩვენ შევძლებთ რთული პრობლემების გადაჭრას და კარგი ურთიერთობების განმტკიცებას ყველა მეზობელთან რუსეთის ჩათვლით. ხედავ საქართველოს, როგორც უმნიშვნელოვანეს ცენტრს, რომელიც უზრუნველყოფს ევროპის ენერგოუსაფრთხოებას. ხედავ აყვავებულ სავაჭრო, სატრანსპორტო და ლოგისტიკურ რეგიონულ ცენტრს. მამანთ ეს აუხდენელ ოცნებად შეიძლება მოეჩვენოს, მაგრამ ინგლისურ ენაში არის ორი სიტყვა, რომელიც ადასტურებს, რომ ოცნების ახდენა შესაძლებელია. ეს სიტყვებია Leicester City. ჯერ არ მომხედვის ხორჩესმაში მე შემიძლია მქონდეს გაერთიანებული სამეფოსა და ჩვენი სხვა ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერის იმედი. მე ვიცი, რომ დიდ ბრიტანეთში ბევრი ადამიანია, რომელიც საქართველოში ინვესტირებას გეგმავს. კერძოდ ინფრასტრუქტურის, სამშენებლო, საბანკო სფეროებში. ასევე საინტერესოა ტურისტული ინფრასტრუქტურა. ასე რომ ბრიტანეთში ინტერესი საკმაოდ მაღალია. აქ წარმოდგენილია 150-ზე მეტი ინვესტორი. საქართველოში დაგეგმილი არჩევნებისადმი ინტერესი დიდია და ვიმედოვრებთ, რომ არჩევნები მშვიდად ჩაივლის. ფიქრობ, მნიშვნელოვანია პრემიერის აღნიშვნა, რომ სურ საქართველოში პოლიტიკური ტემპერატურის დაგდება. ეს პრემიერის მნიშვნელოვანი კომენტარი იყო. ასევე ისიც, რომ არ სურს რუსეთთან კონფრონტაცია. მას რუსთავიორთან დაკავშირებითაც დაუსვეს შეკითხვები და საინტერესო პასუხი გასცა. კერძოდ, მან იმედი გამოთქვა, რომ რუსთავიორში არაფერი შეიცვლება არჩევნებამდე. პრემიერ-მინისტრმა ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ის მისრაფვის საქართველოში მშვიდობისა და სტაბილურობისკენ. ლონდონში გიორგი კვირიკაშვილის შეხვედრების ოფიციალური ნაწილი დასრულებულია. პრემიერ-მინისტრი უკვე დღეს საღამოს დაესწრება საელჩოს ორგანიზებით გამართულ ღონისძიებას, რომელიც მიძღვნილი იქნება საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლის იუბილისადმი.